ხალხს იბრიბა და კლაჭა ოდამ ჩვენ დღეანდელ დღეს ხელსარელი არ მოსულვართ ვინდა მოგიწვნათ ახალი სიმღერა სიმღერის პრემიერა მუსიკის ავტორი გახლავთ მარანა იმედაძე ხოლო ლექსის ავტორი გახლავთ შესანიშნავი ქალბატონი არა ერთი პოეტური კრებულის ავტორი საზოგადო მოღვაწე შეიძლება ითქვას ქალბატონი ნანა დარჩიაშვილი ხუხარი აპლოდისმენტები აი უკვე თამარის მცემლები აღმოვიდა სცენაზე ამ სიმღერას ქვია დედაშვილობა და ყველა დედას და შვილს ერწმება ხო მოგესალმებით მოგესალმებით ყველას უპირველესად ვადობა ბატონო ჟაზა უპირველეს ყოვლისა ლომის უბას მიგოცავთ ჩემო კარგებო ასევე პატარებს ულოცავ ბავშვთა დაცვის დღეს რომელიც მოდის ახალმოაში ჩემს ბარბარეს ულოცავ დაბადების დღეს დიდი მადლობა მამას თავის ხანჯაიას და რა ის დღევანდელი დღის მიზეზი ის არის რომ დავით ოჯახური შეკრება გვაქვს ესე ვთქვა ხომ ესეა დამეთანხმებით და დიდი მადლობა მინდა მოუხადო ქალბატონ ვანანას ჩვენი მასწავლებელი სკოლის მასწავლებელი არის ჩვენთან იმყოფება ძალიან დიდი მადლობა მას ხო თუ შეიძლება აპლოდისმენტები და ყველა ბარბარეს კლასს რომელიც მოვიდნენ დაგვაფასეს და ეხლა რაც შეეხება სიმღერას მოვისმინოთ სიმღერა რომელიც ახალი შექმნილია და იმედია მომეწონება გეფერებით ყველა დედებო გენაცვალეთ მე თქვენ ავშებო გენაცვალეთ ეს ჩიკ ჩიკ
ეკა ენას და მოკიბლუს და ვენაცალი აპატარა ანგელოს, რომელმაც აი ესე შესანიშნავა დერიგოსთან ერთად შეასრულა ეს სიმღერა. დიდი მადლობა უფალს, მადლობა თქვენ და მადლობა ქალბატონ მანანა იმედაძეს არაჩვეულებრივ ძველ ფიზიკურად და მერე როგორც კომპოზიტორს, ვინაიდან ხვალ გია ჯაჯანიძის შოუში მოისმენთ ღერიან ნათრულები მიზნის პატრიარქისადმი და მე ვფიქრობ ისიც მოგიწონებათ. ეხლა თქვენ გულის ფეთქვაში, ეხლა თქვენს გულის ფეთქვაში მე წავიდითა რა. ენა ტბილო მომღერალო, ვარდელობდეს ზენა, შენ დღეიდან საოცნებო მომღერალი ქვია, მოსაფერებლად იმედე წიგნი აი ია. გაიზარდე დიდი ქალბატონი, მიიღე ჩემო ძვირფასო და შენს პატარებს შეუნა. ვინაიდან შენ უკვე აი ია იცი, მაგრამ მათ მეოთხე კლასის ჩათვლით არის პროგრამა. დიდი მადლობა მოსმენისთვის, დიდი მადლობა თამაზ გაჯაიას და Thank you.
ესე იგი ოპერალის ყოვლის აგილოცავთ ლომისობას ძირფასო ქართველებო. ასევე წინას არ ულოცავ პატარებს ბავშვთა დაცვის დღეს, ჩემს ბარბარიკოს ულოცავ დაბადების დღეს. ძალიან დიდი მადლობა მამას, რომ ესე ყოლა შევკრიბა. სანათესაო ნათლიები, მომღერლები, მოცეკვავეები, კლასელები, ბარბარესი, მასწავლებლები. აი, რა ვიცი, გვაქვს ოჯახური შეკრება. ძალიან დიდი მადლობა ყველას სიყვარულისთვის, ოვაციებისთვის. ახალი სიმღერა შევქმენით, ჩავწერეთ, რომლის ავტორიცაა მანანა იმედაძე. ძალიან დიდი მადლობა მას. ტექსტის ავტორი გახლავთ ნანა დარჩიაშვილი. მოკლედ, რა ვიცი, ყველა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან აფორიაქებული. ცოტა დაუშვებელი ვარ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე დიდი სიყვარულით ულოცავ ჩემს ნათლულს, ჩემს ულამაზეს ნათლულს, ბარბარეს 7 წლის იუბილეს. მინდა გაიზარდოს ძალიან ლამაზი გოგო დედამისივით. და ძალიან ჭამელი და ჯამრთელი ბაბუამისივით. და პატარა ლექსი დავწერე დღეს დილიდან გაუგზავნე მისალოცი. დიდი გოგო გაიზარდე ჯამრთელი და ლამაზი. ასახელე ნათლიები და ბაბუა თამაზი. გულოცავ ბარბარეს დაბადების დღეს გაიზარდოს დიდი და ლამაზი გოგო, როგორიც არის ახლა და უყვარდეს სამშობლო და იმიყროზა ისეკოს, მეტი ახლა რა ვთქვა. 7 წელი გავიდა. ლამაზი პატარა, რომელიც მოევლინა ამ ქვეყანას, ჩვენი ბარბარე, ბარბარე რომელიც არის ყველა ბავშვის ფარველი აგელოზი და ძალიან ისეთი ცნობილი ადამიანების ნათლულია და მსხარობ და ბედნიერობ. არა მარტო ბარბარე, ყველა ბავშვი დღეს უამრავი ბავშვი იყო. მეორე კონცერტი მიმდინარეობს და ბავშვი მთელი საქართველო ჩამოვიდა ბარბარესთან ერთად. ეს არის კვირეული, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით და ყველა ბავშვს ეძღვნება. ყველა საუკეთესო საბავშვო ანსამბლები ვინც იყო, ყველას ვიდა მიულოცა, მადლობა უთხრა, ვინც მოვიდა, ყველა ადამიანებს ვინც მოგვილოცა, ვინც მოგძანდა, ვინც მონაწილეობას, ვინც ვერ მოახერხა, მერე მოგვილოცა, ყველას დიდი მადლობა. მოკლედ არაჩვეულებრივი დღეა, მინდა მოგილოცოთ და მიულოცო ყველას დღევანდელი დღე. დღეს განსაკუთრებულად ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ დღეს ჩემი სიმღერის პრემიერა შესრულდა. ეს გახლავთ დედაშვილის დუეტი, რომელიც მაკა ქაჯაიამ თავის არაჩვეულებრივ უნიჭიერეს გოგონასთან ერთად შეასრულა. მეც პირველად მოვისმინე დღეს ეს სიმღერა, ესე საკონცერტო შესრულებით ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დღევანდელი კონცერტის ორგანიზატორებს. და მე მინდა კიდე ჩვენ პატარა ბარბარეს მიულოცო დაბადების დღე, რომელიც დღეს რამდენი წლის გახდა? 7 წლის გახდა და მინდა რომ ბარბარე ყოფილიყოს მართლა დამოუკიდებელ საქართველოში ეცხოვოს, რომელიც იქნება არც არავის ქვეშ, იქნება მართლაც დამოუკიდებელი და ბარბარეს თამადობით ყველა პატარას მინდა მოვეფერო და ვესიყვარულო. გენაცვალე თქვენ, გაიხარეთ. გადავხადო ვინც ჩემთან მოვიდა და ვინც მომილოცა დაბადების დღეს.